გინდა გახდე კურიერი და რეგისტრირდი და შეუდე კი საქმეს 24 საათზე ნაკლებ დროში. თავად გადაწყვიტე რამდენს გამოიმუშავებ. ამისთვის შენ დაგჭირდება ფართო ღიმილი, საკუთარი ტრანსპორტი, iPhone ან Android მოწყობილობა და ასაკი 18 პლუსი. ეს ერთ-ერთი საკურიერო მომსახურების ვებგვერდზე განთავსებული ინფორმაციაა, რომლითაც კომპანია პოტენციურ ეგრეთ წოდებულ დასაქმებულს საკუთარ პირობებსა და წესებს აცნობს. მსგავს ვებგვერდებზე სამსახურის მოძებნა საქართველოში სულ უფრო მარტივი და ხელმისაწვდომი ხდება. იზრდება ამ გზით დასაქმებულების რაოდენობაც. კურიერების გარდა, იმავე გზებით შესაძლებელია სამუშაოს მოძებნა ძიძებისთვის, ხელოსნებისთვის, დამლაგებლებისთვის და ასე შემდეგ. თუმცა, სწორედ ამ აპლიკაციებით დასაქმების შემთხვევაში, თქვენ შეიძლება იმუშაოთ კურიერად, ძიძად ან დამლაგებლად, წლების განმავლობაში და არ გქონდეთ დამსაქმებელთან შრომითი ხელშეკრულება გაფორმებული. ვერასოდეს ისარგებლო თანაზღაურებადი შვებულებით, საპენსიო დანამატით და ნებისმიერი სახის შეღავათით, რომელიც კანონით დასაქმებულს ეკუთვნის. რადგან რეალურად თქვენ დასაქმებული კი არა, კომპანიის პარტნიორი გქვიათ. რას ნიშნავს იყო კომპანიის პარტნიორი? აპლიკაციების მეშვეობით დასაქმებული პირები ეგრეთ წოდებული არასტანდარტული მშრომელები არიან, რადგან მათი უმრავლესობა არაშრომითი ხელშეკრულებითაა დასაქმებული. როგორც წესი, არასტანდარტული დასაქმება შრომითი ურთიერთობის ყველა კრიტერიუმს აკმაყოფილებს და ამასთან დამსაქმებული აკონტროლებს შესრულებული სამუშაოს ხარისხს, გადასახდელი თანხის წესსა და ოდენობას, სამუშაოს განხორციელების შესაძლებლობასა და პერიოდს, დასაქმებულის პასუხისმგებლობის ფარგლებს. თუმცა, ამის მიუხედავად კომპანიები საკუთარ თავს კონტრაქტორ მხარეს წარმოაჩენენ და აცხადებენ, რომ დასაქმებულებთან მხოლოდ მომსახურების ხელშეკრულება აქვთ დადებული. ხშირად კი შუამავალ კომპანიადაც კი გვევლინებიან. იმის გამო, რომ აპლიკაციის მეშვეობით დასაქმებულთან შრომითი ხელშეკრულება არ ფორმდება, სრულიად იგნორირებულია შრომის კანონმდებლობით დადგენილი მინიმალური შრომითი სტანდარტებიც კი. მაგალითად, ქუჩაში ხშირად შეხვდებით მოპედით სწრაფად მიმავალ კურიერს, რომელიც ცდილობს მცირე დროში მეტი შეკვეთა შეასრულოს და შესაბამისად მეტი შემოსავალი დარჩეს. ან შუა სავალ ტრასაზე გაჩერებულ კურიერების გაფუჭებულ ტრანსპორტს, რომელიც სამუშაოდ არაა უსაფრთხო. მთელი ეს პროცესი უკიდურესად დაუგეგმავი და ფრაგმენტულია, რაც პირველ რიგში საფრთხეს უქმნის თავად დასაქმებულს. ხოლო დასაქმების სტატუსის არარსებობის გამო არასტანდარტული მშრომელების ადგილი ხშირ შემთხვევაში არც სახელმწიფო სოციალური დაცვის სისტემებში გამოინახა. პანდემიის პირობებში არასტანდარტული მშრომელების მხოლოდ გარკვეულმა ნაწილმა შეძლო თვით დასაქმებულთათვის გათვალისწინებული ერთჯერადი 300 ლარიანი დახმარების მიღება, რადგან მათ შრომით ურთიერთობაში ყოფნა ვერ დაასაბუთეს. სხვებმა ვერც ამ მინიმალური დახმარებით ვერ ისარგებლეს. სოციალური სამართლიანობის ცენტრი მიიჩნევს, რომ არასტანდარტული მშრომელების რაოდენობის და მძიმე შრომითი პირობების გათვალისწინებით დღეისათვის სახელმწიფოს მხრიდან ქმედითი ნაბიჯების გადადგმა უკიდურესად მნიშვნელოვანია. პირველ ყოვლისა, საჭიროა არასტანდარტული შრომის კანონმდებლობით აღიარება, მასზე მინიმალური შრომითი სტანდარტების გავრცელება და შრომის ინსპექციის მიერ არასტანდარტული დასაქმების ადგილების პერიოდული მონიტორინგი. ეს ის აუცილებელი საჭიროებებია, რაც დღეისთვის აღნიშნული დასაქმების სექტორისთვის აუცილებელ მინიმალურ მოთხოვნას წარმოადგენს.